ძალიან შეყვარებულია სხვაზე, ცურვა, ვარჯიში, სანაპიროზე, ეს არის ჩემი ჰობი. ხოჭი ცხოვრობ, ახლა 48 წლის ვარ, ადრე ტანკისტი ვიყავ. 2 წლის უკან ჩავაბარე კოლეჯი ფაზის მექანიკოსის ფაკულტეტზე. პროფესია მე პრინციპში არ შემიცვლია, რა ტანკის ძრავები და რა გემების ძრავები. ერთ და იგივეა, დიდი განსხვავება არ არის. ეს დიზელია, ეს დიზელია, ეს ხმელეთზე დადის, ეს ზღვაზე ცურავს. რა პრობლემაა? განყოფილების უფროსი ვარ, პირადად ვიღებ გადაწყვეტილებებს, რა როგორ გავაკეთო, მე რე მოვითხოვთ ნაწილებს. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ჩემი საქმის კეთება გამომდის, მე ჩემი სპეციალისტების თანადგომით. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ვიღებ, მაგრამ მე ამის არ მეშინია. ჩვენი სამსახურის სტუდენტებს მასპინძავ, ისინი პრაქტიკას გადიან ჩვენთან და სწავლობენ. ყველანაირი საშუალებაა იმისთვის, რომ სტუდენტებმა ისწავლოთ ჩვენთან, ჩვენ ყველანაირად ვუწყობთ ხელს. საქართველოში ძალიან ნაკლებობაა სპეციალისტების და ჩვენს გვეხარია, რომ კაი სპეციალისტები ავზარდოთ. ცოდნა რა ზუსტად არ ვიანი, თავარია იყო მომდევებული და რო ისწავლა. სწავლე კოლეჯში და იმუშავე სპეციალობით. განათლების რეფორმა ხელს უწყობს სტუდენტებს დაეუფლონ მოთხოვნად დარგებს, დაიწყონ ბიზნესი ან დასაქმდნენ პროფესიით.